Ide ვერთი სევდიანი, მაგრამ ამავე დროს ისეთი საინტერესო ამბავი. ეს არის ძალიან ცნობილი ინტერნეტში ვებგვერდი, რომელსაც suhumilivejournal.com ქვია. ამ გვერდზე პერიოდულად ქვეყნდება. ეს არის ძალიან კარგი ბლოგი, რომელიც მაგალითად ცნობილი აგვისტოს ომის დროს რუსეთის კიბერიერიშის თავდასხმის მსხვერპლიც კი გახდა და ქონდა საინტერესო ესეთი кейსი. ამ შემთხვევაში აქვეყნებს 50-იანი წლების, გასული საუკუნის 50-იანი წლების სოხუმის ფოტოებს. რომელიც დიდად არ შეცვლილა ჩემის აზრით, უბრალოდ ეს შენობა არის უფრო მძიმე მდგომარეობაში. ვიცი რა, ჩვენ გვაქვს მეორე ბმულიც, სადაც უკვე რუსი ბლოგერის ორი წლის წინ გადაღებული ფოტოებია ამავე ქალაქში და თუ იმასაც ვნახავთ, მივხვდებით, რომ დიდად კი არა, ძალიან დიდად არის შეცვლილი. ყოველ შემთხვევაში ეს შენობა ასე თუ ისე მოვლილია, მე როგორც მახსოვს. ფანტასტიკური ფოტოებია მართლა. ასეთი სოხუმი, ნუ ახლა მთლად ასეთი არ მახსოვს, ესეთი გაპრიალებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მგონი ჩემი ასაკის ადამიანებს გვახსოვს ეს შენობები. ნახოთ ის ახალი ბლოგერის. კი, ნახოთ, იმიტომ რომ საინტერესოა კონტრასტისთვის, მე სულ მგონია, რომ რაც მეტი ინფორმაცია იტრიალებს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით, მით უკეთეს, ანუ მით უფრო გვექნება იმ შეგრძნება, რომ ეს განსაკუთრებით ახალგაზრდათაობისათვის, ვინც არ არის ნამყოფი. მე ნამყოფი ვარ, მაგრამ ძალიან პატარა ვიყავი და ასე რომ ჩემს მიხსიერებაში არ არის შემორჩენილი, მხოლოდ მატარებლი ჩემი ახალი ვაჩვენოთ ახალი მდგომარეობა და კი ბატონო, ეს არის ეს ბული არა? კი. გრიფონ. შეგვიძლია ნახოთ. მე შეგახსენებ ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ გაჩვენებთ ერთ-ერთი რუსი ბლოგერის ფოტოებს. დაახლოებით 2-3 წლის წინ არის ეს ფოტოები გადაღებული. მაის გაზაფხულზეა ფოტოები გადაღებული. საინტერესოა იმ ხრივ, როგორ მიდის ესეთი ყოველდღიური ცხოვრება ახლა სოხუმში, იმიტომ რომ აქ არის იგივე ეფლის მაღაზია, არის გარკვეულწილად რაღაც კომპიუტერული ცენტრები, სავარდოები, თუმცა ის შეიძლება არ არის იმისი, რომ რაღაცა ახლა ჩქებს ცხოვრება იქ. არა, ცხოვრება მე მგონი არ ჩქებს კი არ და პირიქითაც შეიძლება ითქვას. იგივე ტრანზიტის მარშრუტკები, ეგრეთ წოდებული სამარშრუტო ტაქსები არის ამ ფოტოებში. არა, ტროლეიბუსები ყავთ ჯერჯერობით. რაც ჩვენთან სამწუხაროდ აღარ არის. საავადმყოფოს შესასვლელები აქვს გადაღებული. ეს არის, ნუ უკვე ესეთი სტანდარტული საბჭოური. ჩამარდი. საბჭოური შენობები. არის კლუბი დომინო სუხუმი. ო. ეს ნომრები და ასე შემდეგ. კეთილი, მეგობრებო, ამ ფოტოებს რა საკვირველია ჩვენ გამოვაქვეყნებთ ჩვენთან Facebook-ზე.